არ დაგავიწყდე სამ ვიდეოს გაზიარება, რადგან ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდება ინფორმაცია, რომელსაც ეხლა მოისმენთ. თეთრი წყარო, სოფელი წყლულეთი. ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მებაღეობის ზონა და ეს სამსახური აერთიანებდა ხუთი სხვადასხვა ორგანიზაციის სააგარაკე ნაკვეთებს. სხვა ორგანიზაციები ვერ ქმნიდნენ საკმარის რაოდენობას, რომ ქონოდათ ინდივიდუალური მებაღეობა, ამიტომ ისინი გაერთიანდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს შემადგენლობაში, მათ შორის ტაქსომოტორების კომპანია და კიდევ 4 სხვადასხვა ორგანიზაცია. ისევე როგორც სხვაგან, აქაც ნაკვეთების ძალიან დიდი ნაწილი არის აუთვისებელი და დაურეგისტრირებელი, მაგრამ ყველა პირი, ვინც გამოიჩენს ინიციატივას და მოასწრებს მოთხოვნის დაყენებას 2025 წლის ბოლომდე, შეძლებს საკუთარი ნაკვეთის დაბრუნებას და საკუთრებაში რეგისტრაციას.